საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში ჟიული შარტავას საზოგადოების ინიციატივით ეროვნული ერთიანობის ცენტრი შეიქმნა. ორგანიზაციის მიზანია მშვიდობიანი გზით ქვეყნის დეოკუპაციის წარმატებული პოლიტიკის განხორციელება და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის უზრუნველყოფა. საქართველოში სამშვიდობო პოლიტიკის დაგეგმვის სისტემის განვითარება და შედეგზე ორიენტირებული მართვის, მონიტორინგისა და შეფასების სისტემის ჩამოყალიბება. პირველი სამუშაო შეხვედრა გაიმართა თემაზე ეროვნული ერთიანობის საკითხების კვლევის ამოცანები. სხდომა საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი როინ მეტრეველი და ჟიული შარტავას საზოგადოების თავმჯდომარე ვახტანგ ყოლბაია უძღვებოდნენ. სამშვიდობო პოლიტიკა ერთიანი საქართველოსთვის სისტემური ანალიზისა და კონცეფციის შესახებ ინფორმაცია საზოგადოებას ზურაბ ჯიბლაძემ გააცნო. გამომსვლელები ცენტრის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ. აღინიშნა, რომ აუცილებელია კონფლიქტის დაწყებიდან განვლილი პერიოდისა და არსებული სიტუაციის მეცნიერული ანალიზი. ღონისძიებას საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის აკადემიკოსები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლები, თბილისის წამყვანი უმაღლესი სასწავლებლების პროფესორები, სამეცნიერო ანალიტიკური ცენტრების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. ეროვნული ერთიანობის ცენტრი, რომელიც შეიქმნა ჟიული შარტავას საზოგადოების ინიციატივით, არის მოწადინებული, რომ თავისი წვლილი შეიტანოს ამ კონფლიქტის მოგვარების პროცესში. შევიმუშაოთ ისეთი მიდგომები, რომელიც გამოადგება ხელისუფლებას და მას მივცეთ საშუალება უფრო გაბედული, პრაგმატული და რეალური შედეგიანი გადაწყვეტილებები მიიღოს კონფლიქტის მოგვარებასთან დაკავშირებით. მთავარია, რომ ყველა დადებითად შეხვდა ამ ინიციატივას და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისეთი გამოცდილი პოლიტიკოსები, რომლებიც არსებობენ ჩვენს ქვეყანაში, ისეთი გამოცდილი კონფლიქტოლოგები, მეცნიერები და პრაქტიკოსები გაერთიანებენ თავიანთ გამოცდილებას კონფლიქტის მოგვარების პროცესში. აუცილებელია ახალგაზრდა თაობის ჩართვა ამ პროცესში. თხოვნაც არის, სურვილიც არის, რომ რაც შეიძლება ბევრი ახალგაზრდობა მოვიზიდოთ ამ ცენტრის საქმიანობაში, არის თაობების არა გამიჯნა, არამედ გაერთიანება. ცენტრი შექმნა, ეს დიდი საქმე არის ქართული საზოგადოების განვითარების გზაზე და რაც მთავარი არის იმ გზების ძიების პროცესში, რომელიც საქართველოს გაერთიანებას, მის სრულ იურისდიქციას აღდგენას მთელ ტერიტორიაზე აი ამ საკითხებს შეეხება. კონსტიტუციონალისტი ვარ და რა თქმა უნდა მე მივაქცევ ყურადღებას იმ ნაკლოვანებებს, რომელიც რეგულაციების ვაკუუმს ეხება აფხაზეთთან მიმართებაში და აგრეთვე სხვა რეგიონთან მიმართებაში, მე ყოფილ სამხრეთ ოსეთს გულისხმობ. რა თქმა უნდა, ცენტრის საქმიანობის სამი ძირითადი მიმართულება იყო დასახული და ნამდვილად წარადგება ქართულ საზოგადოების განვითარებას. ივესალმები ამ ერთიანობის ცენტრის შექმნას და მივიღე მონაწილეობას, რა თქმა უნდა, მის საქმიანობაში.